ეს ადამიანი არ შემინიშნავს ეკლესიაში, ეკლესიის მრევლი არ არის, სავარაუდოდ. ბრალდება იყო ის, რომ აბსურდული, ზედმეტად აბსურდული, რომ ადამიანი ვერ იხსენებს, სამწუხაროდ ვერ იხსენებს იმ ადამიანის ვინოობას, ვინც თითქოს და ჩემმა თანამშრომლებმა, ჩემი თანდასწრებით, ეგრეთ წოდებულ კარანტინში ცემით მოკლეს. ნაციონალური მოძრაობის მიერ ეს მესმის მათი პოლიტიკა, რომ გეგმა, რომ საგაზაფხულო არჩევნებისთვის ჭირდებათ ამ ციხისტემის კადრების გათეთრება და ლაქად ლაქი ჩამოშლა, ჩამორეცხვა. ამიტომ ეს ადამიანი აბსურდული ბრალდებით მოვიდა. დიდი მადლობა ვაშაძეს, რომ წესასრული იარაღი არ დაავალა და შუბლი არ გამეხვიტეს. და ასეთი მუქარამისგან არ არის პირველი. მე საკან შეიძლება სიამოვნებით დღემდე, აი დღეს შეხვდე და თავピრი გაუერთიანო ნიკანურ მელიას, ვაშაძეს. პირდაპირ ვაცხადებ, ვინც ეს ჩემზე განაყურცილა, საპასუხო რეაქცია. მაგრამ დღემდე მიიღოთ მუქარამ და იჩივლონ, სადაც უნდა წავიდნენ.